Şemdeki monatile Richard Blagidze. Aplodismentler. Gamar çoba baton Richard. Ამდულად. სუბსაში შეიძლება кайტებს ეხა. ეფალი. ეფალი. ოფ, ასე რომ არ გამომახვილებ ყურადღება საჭველებზე, სასმელებზე და ასეთ რაღაცებზე, შეგვიძლია პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე და დავიწყოთ. ბატონო რიჩარდ, წესები გვეცოდინება. კი ბატონო. მაშინ წარმატებები. 3 2 1. მე გურული კაცი ვარ, იუმორის მოყვარული. აქ ფულისთვის არ მოსულ ვარ, მე მაქვს თქვენი სიყვარული. დედა ამას რა შეხედავს და თვალები ორ გარბიან წამები რიჩარდ რაიმე წარმოსთქვი ფურსელდება ხალები ნიკა ჩემო დიდებულო მცინარი კაცი ხარ თუ რამე კარგი წამომშიდეს გაიცინე ხანდი ხარ გიორგი ბარდოსანიძე გვარგიწყობს ხელსა ხარიბთან გაჭირებულებს ვარსუ მუხტი დღესა ვანო შეზე რა უნდა ვთქვა რალამაზი ბოდიში ოღათვაზე რა უნდა ვთქვა რალამაზი კაცი ხარ კარგია სიგოლოს გაგეგიმა გადაბათი Ვანო არზის სამწუხაროდ დღეს კობაზის 50 ვარი თქვენია ბატონ რიჩარდ. კობაზის ალამაზი კაცი ხარ. აი ხო, ეხა იქნება კობაზეც რამე. ვაგძელებთ ხო რა თქმა უნდა 50 ვარი. 3 2 1. სპორტმენმა გურულმა გადააწყვიტა თბილისში სერბინის ჩასვლა. თან მაისურაძე აწერია. ოზურგეთი ხაშური თბილისი. ბიჭები დახვდებიან და გაღადაებას დააპირებენ. უკან ორი ადგილი თუ გაქვს თბილისამდეო. უკან ვერ დასხდები და წინ ხუთი ვერ დაგაჭენ თუ გინდა. დედამ თავის გოგონას ერთად მაყლის საკრებად წავიდა წეში. გოგონა თვალს მოკრავს ცხენზე შევიჟარ და დედას ეტყვის. რა შობა დედა ეცხნებიო? არა უშავ შვილო. მუცელში შეგრულია და ყურუშკას უკეთებს. გურული მაგანეს სკოლის დერეფანში დგაზა იჩინის. გამოიარა დირექტორი დეუნება. რა შვები ბიჭო? რატო იჩინო და გარეთ გამოგდო მასშტაბებმა. რატო და სუფთა ხაერი და სკოლაში სუფთა ხაერი დავსვარებ და ის მეცინება რომ ისინ დავდიეჩებს სუნიან ბოთახში და მე გარეთ სუფთა ხაერი გამოგდო. მომოვა დგას ტრასაზე ელოდებას ტაქსის გამოსვლას და ერთი წუთი კიდე ობა არის სულ დასადგენებ რა წაწიცი მეცინება ხო ეს 59-ია ხო 59-ე წამი ისევ 100 ლარი თქვენია გილოცავ ამას ხია გადარჩენა კი ბატონო რატოღაც სულ 59-ე წამზე ეცინა მაგის იმედზე ნუ იქნები 100 ლარი არ არის პატარა გასაგებია გავაგზელოთ თუ შევწყვიტოთ ამაში გაგზელება კი მინდა ნამდვილად გინდათ გაგზელება თქვენი ნება 3 2 1 საქართველოს სტომატოლოგიური კაბინეტად გადაქცეული მოძრაობის გარშოების სუფსაში. ხმილიანი საქართველო ხან უღიმ გამო გახდება, ხმელამოხდელი ქალები ულიკმაბრო დარჩება. უცხო სტომატოლოგები ბრიალებენ ცერცხალაში, ზოგს კვირს უღებს ზოსკიანას არ წამოხსნეს რემე ხალხში. მთელი სუფსა ელოდება მომალისის კვირის ასმას, თუ წააგენ არჩევნები და აინახავთ მათ შალხახას. 15 კვირს რომ კაცი იღებს, როგორ უნდა ჭამოს პური, სამ კვირს ჩაიდგამდეთ გავშტაბა კუჭის წყლული. საკაშვილს უხარია მკვილების დაცლა, რადგან ამათ უჭმელობით ბევრი პური დარჩა. ამისათვის პარლამენტის პრეზიდენტს ხომ მოამზადოს მანისკაში, არჩევნებში რომ წავიდნენ, არ წაიქცნენ შვაგულ გზაში. ვინც მიხეილ სამუელშიც პრეზიდენტად ამ წელში, მაშინ ნახე შიმშილობით ამოწყდების სახლებში. ამის შემდგომ მოითხოვეთ გაკრასგული ჭურჭელი, შიკვირა ღარ უნდა წვევით თავისუფალი იქნებით. მეوار გვარად დინჯია, თავდამალი დინჯია, ისევ ჯამდი მილიონებს ვერ გაიგეს ვისია. ქალბატონი მეძრუშველის თელასვე დგა თავზე. გაფრთხილებდით, რომ იქნება 100 ლარი ავიღოთ და წავიდეთ ხო, მაგრამ თქვენი გადაწყვეტილება იყო ეს. სამწუხარო დრო ამოიწურა, ისე რომ ჟიურის არ გაეცინა. დიდი მადლობა ბატონ რიჩარდ, რომ გაგზავნით. გაიხარეთ. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბატონ რიჩარდს. კარგად ჯანდებოდეთ.